მოგესალმებით მეგობრებო. ესე იგი მოვედით ის პოინტზე, ისეთი დაღლილი ვარ, ისეთი მშვიერი ვარ. ვერ წარმოიდგენთ პროსტა. კარფურის სენდვიჩი ვიყიდეთ. და ახლა ამის ჭამას დაპირებ. 95 ღირს. პიცა არ იყო და ვერ დაველოდებოდით, იმიტომ რომ ევასთან ერთად ვიყავით. და ფრიც არ იყო, 7 წუთში იქნებაო. 7 წუთი ფრიც ნამდვილად ვერ დაველოდებოდი, რომ გორი ახეული მაქვს ახე ხედავთ. აი ასე. ასე გამოიყურება. სალიამი, პომიდორი, კიტრი. ველი. გემრიალად მიირთვით, ვინც ჩემთან ერთად ჭამს. ამიტომ ჩამოველიო, სახლში უბრალოდ ისე ბნელა. მეტი არ შეიძლება. სუპერ გემრიელი. გამოვიწყდა ყველი სოუსის ჩამოტანა. აქ მაგყავა. და ახლოს ახლომახლო ისეთი ამბავიტორი არის. ჩემო გამომწერებმა ეგრო ნახონ. აბარ გაგიჟდებიან. მოკლედ საქმე იმაში იყო, რომ ჩემო კატომ დღეს დაიჭრა თაგვი. აქ ეზოში. ხო და აი ახლა იქ არის. და იმაშება ამ თაგვს დაათხებს აქეთ იქით და მეშინია რომ აქ მე არ მომარწყა, ძალიან მეშინია. მკვდარია ეს თაგვი, მაგრამ მაინც არ მეშინია. მაგრამ სახლში ვერსები ვერ ნახე ადგილი, სადაც შეიძლება გადამაღო ისე ბნელად. და აქ ჩამოვედი. მაგას არ გააკეთეს ბლოგერი. მიყვარს ეს ძალიან. მინდოდა მაკდონალდსი შესვლა, მაგრამ იმდენგან ვიყავით. იმდენგან ვიყავით, რომ ევა შემეცოდა. იმიტომ რომ მეკაც რიგი იქნებოდა და მეორე სართულზე ვიღაცა ფანჯრებს მენდავს და აბა ძალიან უყურს კამერის წირა თორჭა. ხოიჭით ყველს ყველაფერს რო ვატან. ვიყიდე სუნამო. მაგრამ ამანდაც ის ძალიან საშინელი დამოკიდებულება აქვს. როგორ გონია რომ რაღაცა მოიპარე. დაჟე მენეჯერმა და კონსულტანტებმა თქვა, ჩვენთვისაც გაშლებავ, სელფი გადავიღოთ აქ. Thank you.
ჩემი აზრით ძალიან დიდი უაზრობა და ძალიან ცუდი საქციელია, ცუდი დამოკიდებულება. აი მაგალითად ზუმერში რომ ვიღებდი 15 წუთი, ჩამი არა ერთმა კონსულტანტმა, ჩამი არა მეორემ, ჩამი არა მესამე და აი ვინც არაფერი მითხრა შევწუხდი. ხო და მივედი და მე თვითონ მეკითხები რომ მეთქი როგორ არის მეთქი შეიძლება მეთქი თქვენთან გადაღება მეთქი კი გაცო გადაიღეთ რა პრობლემაა და მეთქი ვაუ ზუმერი ყველაზე მაგარი კომპანია ყოფილა საქართველოში თქო. ძალიან გამეხარდა. აბა რა მომსახურების სფეროში ხარ დასამალი რა უნდა ქონდეს. ვერკი უფრო კაია. აი მომეკარო. დადი. კარი ბიჭა, უკეთეთ ფანჯარაც. რომ სახლში არ შემოვიდეს. მოთორე შემოიტანდა იმ თავში. ძალიან გემრიელია. ძალიან მინდა მომენატრა ლუდი. მაგრამ მინდა უალკოჰოლო. ევუსიდან გამომდინარე. საფეთქი ჩამოდან და მაუწო. სუპერ გემრიელია. შეგორით. წინაზე მქონდა მუკბანგი. მაშინ იყო სალიამით. მაქვს ერთი ვიდეო იმითი. სახლში უნდა შესვლოს. ხო და ხალხი მეწოდა ეგ სალიამია რა, ეგ ლორიაო. ხო იცი უცოდინარი თავთავი ყელყელაროა. ახლა ამას დიდი ცოდნა კი არ ჭირდება, მაგრამ ზოგადად ანუ როცა ადამიანმა რაც უფრო ნაკლები იცის, ზოგადად მით უფრო უზდელია. ვერ წარმოგიდგენ თუ როგორ დავიღალე. შეუშვით დაანება თავი მას. და? დაანება იმას თავი შეუშვით სახში. რა არის ის ისარი? აა, კაგდია. ეს არის პურის გული, რომელიც უნდა ამოვიღო. ვერ ვიტან. რბილი პური რა დალბება ხოლმე. მაგემას ვერ ვიტან. დადიდა. ზამაცადე. ვაგრძელებთ მეგობრებო. მე და თქვენ ჭამას.
ევუსი მეჭია ცოტა ხარ და ყველში ესე კონდა ხალი. Машина. Так, а мы дойдём до Сайямы. Я сукали мгони. Пойдём. Ძალიან ხმელია პური. რამე მისაყოლებელი თუ რა გაგიჭირდება. დედა. ისეთ მაგარ ჩვენ თავიყიდე. ისე მომწონ. განახებთ. თუ მოასწარი დღეს თუ და ხვალ სანამ დაბნელდება თუ მოასწარი. გიყვარს ეკლერი? მე ხარ ამე. რაღაც მოგიმარდეს იქა. ჩავკაიბდი. ეს იყო იაკობსის ყავა. Принглсის ყიდა მინდა. და 6 ლარი ყიდა კარფურში. რატომ დღეს ასეთი ძვირი ვინმე მიცით? თუ ეგ iPhone-ის ბონდია. ბრენდიროა. ეს მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. გამოიწერეთ არხი. თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, მიგეთ დროებით გემშვიდობებით.